სისტემაში ქუჩების სადეზინფექციო ხსნარით დამუშავების პროცესი გრძელდება. აპრილიდან მოყოლებული კორონავირუსის საპრევენციო ღონისძიებების ფარგლებში კომპანია ჯორჯიან მანგანეზის უნივერსალური სპეცტექნიკა ქალაქის ქუჩების მოგვამორეცხვის სამუშაოებს აქტიურად ახორციელებს. ჯორჯიან მანგანეზის ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიასთან ერთად ახორციელებს ქუჩების სადეზინფექციო და მომრეცხ სამუშაოებს კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით. ამ ეტაპზე მობილიზებულია 4 ერთეული სპეცტექნიკა, 2 რავოს ტიპის დამგველი, 2 კამაზის ტიპის მომწყველი მანქანა. სამუშაოები ხორციელდება შიკაშუას, წერეთლისა და აღმაშენებლის ქუჩებზე, ასევე სამუშაოები გაგრძელდება ყვალითის დასახლებაში. მინდა აღვნიშნო, რომ რავოს ტიპის სადეზინფექციო სამუშაოებს ჯორჯიან მანგანეზი ახორციელებს აპრილისთვიდან მოყოლებული, ზოგადად დასუფთავების სამუშაოები გაგრძელდება ყოველდღიურ რეჟიმში. ქუჩების მორეცხვის პროცესში ჯორჯიან მანგანეზის დასუფთავების სამსახურთან ერთად ზესტაფონის მერიის შესაბამისი სერვის ცენტრიც მონაწილეობდა. ოლეგ შველიძის თქმით, აქციის ფარგლებში 17 ქუჩა დასუფთავდება. ამჟამად ვაგრძელებთ დეზინფექციის ჩატარებას სპეციალური ხსნარით. დაახლოებით 17 ქუჩის დეზინფექცირება მოხდება დღეს. გამოყვანილია 4 ერთეული ტექნიკა, რომლის საშუალებითაც მოვახდეთ დასუფთავებას ზესტაფონის ქუჩებისას. მე მინდა მადლობა გადაუხატო ჯორჯიან მანგანეზის ხელმძღვანელობას ამ დიდი დახმარებისათვის. ისინი, ვინც ქალაქში მოგვამორეცხვის სამუშაოების შესახებ იცის, ამბობენ, რომ მსგავსი პრევენციის პირობებში თავს დაცულად გრძნობენ. მათი თქმით, ასეთი მიდგომა ვირუსზე გამარჯვების შესაძლებლობას ზრდის. ზესტაფონში ხდება ქუჩების დეზინფექცია, ძალიან კარგია და მადლობა ზესტაფონის დასუფთავების სამსახურს. ძალიან კმაყოფილი ვარ. ქალაქ ზესტაფონში ხდება დეზინფექციის სამუშაოები, სუფთავდება ქუჩები, რისთვისაც მადლობა სუფთით ქალაქის მერიას. ესა თუ გაგრძელდება კიდევ კეთესი. დასუფთავების აქციის მონაწილე იყო ზესტაფონის მერიც გიორგი გოგლიჩიძე. ჯორჯიან მანგანეს მადლობას უხდის იმ სოციალური პასუხისმგებლობისთვის, რომელსაც კომპანია ქალაქში სხვადასხვა აქტივობის სახით სისტემატურად ახორციელებს. ზესტაფონის მერი ამბობს, რომ პრევენციამ შედეგი გამოიღო და მუნიციპალიტეტი ამ დრომდე მწვანე ზონად რჩება. ის მადლობას უხდის მოსახლეობასაც, რომელიც მისი თქმით რეკომენდაციებს იცავს. ჩვენს მუნიციპალიტეტში ინტენსიურად მიმდინარეობს სადეზინფექციო სამუშაოები, ქუჩების გადარეცხვა, დეზინფიცირება, რაშიც გვეხმარება ჯორჯიან მანგანეზი და მე მინდა მადლობა გადაუხადო როგორც ხელმძღვანელობას, ასევე უშუალოდ მათ დასუფთავების სამსახურის ხელმძღვანელებს, როგორც ჩვენი მუნიციპალიტეტის დასუფთავების მთლიან შემადგენლობას. მე ასევე მინდა მადლობა გადაუხადო საზოგადოებას თქვენი ეთერის საშუალებით და იმ სოციალური დისტანციაზე, რასაც ყოველდღიურ რეჟიმში თუ ჩემი მოწოდებით, თუ ეპიდემიოლოგების მოწოდებით და შემდეგ როდესაც მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე ხდებოდა დაკვირვება, თუ როგორ იცავდა რეკომენდაციებს მოსახლეობა. აღსანიშნავია, რომ უბნები ჯანმრთელობისთვის უბნებელი სპეციალური ხსნარითა და კაფით მოირეცხა. როგორ მიმდინარეობს ხვნათესვის სამუშაოები ზესტაფონის მუნიციპალიტეტის ადმინისტრაციულ ერთეულებში და რა პრობლემები აქვთ ადგილობრივებს? სოფლებში არსებულ გამოწვევებსა და საგაზაფხულო სამუშაოების გასაცნობად ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ვითარებას ადგილზე ეცნობიან. როგორ ზესტაფონის მერი განმარტავს პროცესი ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს, თუ არ ჩავთვლით კლიმატური პირობებით გამოწვეულ პრობლემას? მუნიციპალიტეტში შეუფერხებლად მიმდინარეობს სახნავსათესი სამუშაოები, თუ არ ჩავთვლით კლიმატურ პირობებს, რაც ამის გამო იწვევს შეფერხებებს. დანარჩენ მხრივ მუნიციპალიტეტში შეფერხება არანაირი არ არსებობს. მუშაობს შპს მექანიზატორი, რომელიც შეუფერხებლად ახორციელებს შესაბამის სამუშაოებს. ქვეყნის პრემიერი მოსახლეობას ქართული პროდუქტების შეძენისკენ მოუწოდებს. ის აღნიშნავს, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რათა ადგილობრივი წარმოების პროდუქცია ბაზარზე იყოს კონკურენტუნარიანი. ამას გარდა ფერმერებმა უნდა გააგრძელონ მუშაობა და არც ერთი მიწა არ უნდა დარჩეს დაუმუშავებელი. აგროსასურსათო უსაფრთხოება ჩვენი ქვეყნის არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. სწორედ ამ მიზნის მისაღწევად არც ერთი აგრარული პროცესი არ უნდა გაჩერდეს არც ერთი წამით. სოფლად ფერმერებმა უნდა გააგრძელონ მუშაობა და არ უნდა დარჩეს დაუმუშავებელი მიწა. ეს არის ჩვენი მიზანი, ეს არის ამ პროგრამის მიზანი. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, შემდეგი მიზანი, რა სისტემური გამოწვევა სოფლის მეურნეობის დარგისთვის, ეს არის დარგის
ასე ვთქვათ, ინდუსტრიალიზაცია, ჩვენ გვჭირდება ინდუსტრიული სოფლის მეურნეობა და რა თქმა უნდა პროდუქტიულობის ზრდა. ეს ის გამოწვევებია, რომლებსაც ჩვენ წლებია ვებრძვით, სადაც გარკვეული წარმატებები გვაქვს, ძალზე მნიშვნელოვანი, თუნდაც ის, რაც ლევანმა უკვე თქვა, აგროსასურსათო დეფიციტის ბალანსი ქვეყანაში, რომელიც იყო 900 მილიონი დოლარი და დღეს 350 მილიონ დოლარამდეა ჩამოყვანილი. ეს ელემენტარული სხვაობა ქვეყნის პროდუქტის, სასოფლო-სამეურნეო პროდუქტების იმპორტსა და ექსპორტს შორის. მინდა გითხრათ, რომ ეს არის გამოწვევა, რომელსაც ჩვენ უნდა უპასუხოთ, ეს არის ის გეგმა, რომელიც შეიმუშავა სოფლის მეურნეობის სამინისტრომ და მთავრობამ. ერთადერთი, რაც დაგვრჩენია, უთხრათ და მოუწოდოთ ჩვენს მოქალაქეებს, სანამ ჩვენ მსჯელობას დავიწყებთ ამ პროგრამის დეტალებზე, შევიძინოთ ქართული პროდუქტები. ქართული პროდუქტები, რომლებიც ხდება სულ უფრო და უფრო ხარისხიანი და ყველაფერი გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენი აგროსასურსათო უსაფრთხოების დაკმაყოფილების შემდგომ ჩვენი სოფლის მეურნეობის პროდუქტები იყვნენ კონკურენტუნარიანები საერთაშორისო ბაზრებზე. ჩვენ ეს შეგვიძლია და ჩვენ ეს. სოფლის მეურნეობის განვითარების გეგმის პრეზენტაციაზე გიორგი გახარიამ ასევე თქვა, რომ ფერმერები 1 ჰექტარ დარეგისტრირებულ მიწაზე სახელმწიფოსგან 200 ლარის ოდენობით დახმარებას მიიღებენ. მისი ინფორმაციით აღნიშნული თანხა პროპორციულად გადანაწილდება იმ ფერმერებზე, რომლებსაც შედარებით ნაკლები მოცულობის ფართობის მიწები აქვთ. ქვეყნის პრემიერის განცხადებით ფერმერები დიზელის საწვავს ბაზარზე არსებულ ფასთან შედარებით 1 ლარით იაფად შეიძენენ. მისივე თქმით, მთავრობა მუშაობს, რომ ფერმერებისთვის აგროდიზელის ფასი ნაკლები იყოს მომდევნო წლებშიც. ქუთაისში კორონავირუსის პანდემიისა და საგანგებო მდგომარეობის გამო დროებით შეჩერებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მუშაობა განახლდა. ქალაქის მერის მოვალეობის შემსრულებელმა შესაბამისი სამსახურების ხელმძღვანელებთან ერთად მიმდინარე სამუშაოები დაათვალიერა. კორპუსებამდე მისასვლელი გზების დაგება 14 საერთო ეზოში მიმდინარეობს. პროექტისთვის 400,000-მდე ლარია გამოყოფილი. სამუშაოები ივნისის ბოლოსთვის დასრულდება. ჩვენ გარდა ცენტრალური ქუჩებისა დაგეგმილი გვაქვს 19 შიდა საუბნო ქუჩების რეაბილიტაცია, რომლებიც სრულად იქნება მოპირკეთებული. 19 ქუჩა არის ესეთი მცირე ზომის 19 ქუჩა არის დაგეგმილი, დაახლოებით 400,000 ლარამდე არის გამოყოფილი და ივნისის ბოლომდე არსებული ეს ყველა ქუჩები პროექტის მიხედვით უნდა დასრულდეს. კორონავირუსით ინფიცირების 5 ახალი შემთხვევა და 23 გამოჯანმრთელებული პაციენტი. ამ მონაცემების შედეგად სამთავრობო გვერდზე ახალი სტატისტიკა გაჩნდა. საერთო ჯამში ინფიცირებულია 647 ადამიანი. COVID-19-ის დამარცხება კი 372-მა პირმა მოახერხა. 13 მაისისთვის კარანტინის რეჟიმშია 4373 ადამიანი, ხოლო სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ რჩება 386 პირი. გამოჯანმრთელებული იყო 359 პაციენტი და 23 დაგვემატა, არის 372. გამოჯანმრთელებულები 100 მეტია, ვიდრე ამ ეტაპზე სტაციონარში მკურნალობის ქვეშ ყოფი პაციენტები. ეხა ეს 8 ახალი პაციენტი, 4 პაციენტი საკარანტინო სივრციდან არის, დანარჩენი 4 ასე ნაწილდება. 2 არის საკარანტინო სივრციდან კონტაქტები, 1 არის ბოლნისიდან და 1 არის თეთრი წყაროდან. გამოჯანმრთელდა ჩვენთან გუშინ გაეწერა 6 პაციენტი. 6-ვე გამოჯანმრთელებული არის ის მოზარდები და 6-ვე მოზარდმა დატოვა კლინიკა დამაკმაყოფილებელ მდგომარეობაში.